აი, ასეთია ბუშების ოჯახის მორალურ-პოლიტიკური პრინციპები. ზემოთქმულის გათვალისწინებით შემიძლია გითხრათ, რომ გერმანელი ნაცისტების ბიზნეს პარტნიორის პრესკოტ ბუშის შვილისთვის, ჯორჯ ბუში უფროსისთვის და მის უკან მდგომი დახურული საზოგადოებისთვის საქართველოს პრეზიდენტის რანგში კატეგორიულად მიუღებელი იყო პატრიოტი, ღრმად მორწმუნე ქრისტიანი და ეზოტერიკოსი ზვიად გამსახურდია. ანგლოსაქსური პოლიტიკურ-ფინანსური ელიტა მხოლოდ თავის პროტეჟეებს უჭერს მხარს. ამიტომაც პატრონებმა საქართველოში ტერიტორიისა და მოსახლეობის გასაკონტროლებლად თავიანთი ნოქარი, პერესტროიკის ერთ-ერთი აქტიური წევრი, ახლად გადემოკრატებული მოხუცი ბოლშევიკ მილიციონერი მოავლინეს. ედუარდ გიორგი შევარდნაძემ დახოცა და ციხეებში გამოამწყვდია კანონიერი ხელისუფლების მომხრეები, გაძარცვა ქვეყანა და მოსახლეობა. თავის ბინძურ კლანს მილიარდები აშოვნინა და 10 წლის თავზე პატრონების ბრძანებით ღრმად მოხუცებული ხელშეუხებლობის მანდატით დამსახურებულ პენსიაზე გავიდა. ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკურ-ფინანსური ელიტის მმართველი არისტოკრატიის რამდენიმე თვალსაჩინო ოჯახია: კაბოტები, რასელები, ფორბსები, პერკინსები, დელანოები, რუზველტები, ასტორები, კულიჯები, ვანდერბილდები. პირველი 6 ახალი ინგლისის კოლონისტებს მიეკუთვნებიან, რომლებსაც ბოსტონელ ბრამინებს უწოდებენ. ბოსტონელი ბრამინების ვიწრო ფენა კვაზი არისტოკრატიული ჩაკეტილი ცხოვრების სტილით გამოირჩევა. ამ ოჯახების წევრებს საუბრის განსაკუთრებული მანერა და აქცენტი აქვთ. ჰარვარდის დიპლომი მათ აუცილებელ ატრიბუტიკას წარმოადგენს. ბოსტონელ ბრამინებს შორის ყველაზე გავლენიან კლანად კაბოტები ითვლებიან. კაბოტები იგივე ბოსტონური პირველი გვარი, წარმომავლობით საფრანგეთის ნორმანდიასთან ახლოს არსებული არქიპელაგის ყველაზე დიდი კუნძულიდან, ჯერსიდან წარმოდგებიან. ჯერსის კუნძული გაერთიანებულ სამეფოს ეკუთვნის. კაბოტების გვარი სათავეს 1274 წლიდან ვენეციელი არისტოკრატების წრიდან იღებს. კაბოტი ლათინურად პატარა თევზის თავს ნიშნავს. პირველი ამერიკელი კაბოტი ჯონი 1680 წელს დაბადებული და მისი ვაჟი ჯოზეფი 1720 წელს დაბადებული ბოსტონში მონებითა და ოპიუმით ვაჭრობდნენ. მათი სავაჭრო სახლი სალემ, მასაჩუსეტი მთელ ახალ ინგლისში იყო სახელგანთქმული. ჯოზეფ კაბოტის შვილები ჯოზეფ უმცროსი, ჯორჯი და სამუელი ჰარვარდის დამთავრების შემდეგ ქმნიან კაბოტების სავაჭრო ფლოტს. ჯორჯ კაბოტი მასაჩუსეტის შტატის სენატორი და შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ძალების თავკაცი იყო. მისი შვილიშვილი ჰენრი კაბოტი ლოჯი 1850 წელს დაბადებული ასევე იყო მასაჩუსეტის სენატორი 1893-1924 წლებში. 1916 წელს მან არჩევნებში პრეზიდენტ ჯონ ფიჯერალდ კენედის ბაბუა დაამარცხა. ჰენრი კაბოტი უმცროსი იყო მასაჩუსეტის შტატის სენატორი 1937-53 წლებში. იგი სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში ამერიკის შეერთებულ შტატებს წარმოადგენდა. 1960 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში რიჩარდ ნიქსონის ვიცე-პრეზიდენტი იყო. კაბოტები ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთ-ერთი ყველაზე უფრო გავლენიანი კლანია,
მათზე ამბობენ. ლოჟები ელაპარაკებიან კაბოტებს, კაბოტები კი ელაპარაკებიან ღმერთს. სამუელ უმცროსმა კაბოტმა ბოსტონელი ბრამინების, პერკინსების კლანის წარმომადგენელის, თომას პერკინსის ქალიშვილი, ელიზაბეთ პერკინსი მოიყვანა ცოლად. თავის მხრივ, თომას პერკინსი 1764-1854 წლები ჰაიტსა და შტატებს შორის მონებით ვაჭრობის მამად ითვლებოდა. იგი ასევე ჩინეთიდან ჩამოტანილი ოპიუმითაც ვაჭრობდა და ამ საქმეში ერთ-ერთი გამორჩეული კაცი იყო. შოტლანდიელი არისტოკრატები რასელები ასევე ბოსტონელ ბრამინთა წრეს მიეკუთვნებიან. რასელ და კომპანიის დამფუძნებელი სამუელ რასელი 1824 წლიდან ჰონკონგში, კანტონსა და შანხაიში სავაჭრო საქმიანობით იყო დაკავებული. რასელ და კომპანიას ჩინეთიდან ამერიკაში ჩაჰქონდა ოპიუმი, ჩაი, აბრეშუმი და ფაიფური. რასელების კომპანია კანტონსა და შანხაიში ამერიკის შეერთებული შტატების საკონსულოებს მართავდა. რასელ და კომპანიისთვის არ არსებობდა არც ერთი კანონი, რომლის დარღვევაც მას არ შეეძლო. ამ კომპანიის ბიზნეს ინტერესებს ემორჩილებოდნენ ნებისმიერი დონის ჩინოვნიკები. რასელების კომპანიის საშუალებით ამერიკის შეერთებული შტატები თავის გავლენას იძენდა აზიაში. ოპიუმით ვაჭრობით ნაშოვნი ფული რასელებმა შემდეგ ბანკებში, უძრავ ქონებაში, რკინიგზაში და საკუთარი პოლიტიკური დინასტიის გამოზრდაში ჩადეს. რასელებს მჭიდრო ბიზნეს ურთიერთობები ჰქონდათ პერკინსებთან. ბოსტონელ არისტოკრატთა ვიწრო ფენის წარმომადგენლები არიან ასევე შოტლანდიური წარმომავლობის ფორბსები. ეს ბოსტონური ბრამინების კლანი მე-19 საუკუნეში ჩინეთიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატანილი ოპიუმის ვაჭრობით იყო დაკავებული. ფორბსების ბოსტონური ოჯახის პირველი თავკაცი იყო ჯონ მიურეი ფორბსი 1813-1898 წლები. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ფრანკლინ დელანო რუზველტის დედის, სარა დელანოს მამა, უორენ დელანო ჯუნიორი 1830 წლამდე ჩინეთში ცხოვრობდა. ჰოლანდიურ ჰუგენოტური წარმომავლობის უორენ დელანო ჯუნიორი ამერიკის შეერთებულ შტატებში დაიბადა. 24 წლის ასაკში კანტონში გადავიდა და რასელ და კომპანიასთან თანამშრომლობდა. ბოსტონში ჩინეთიდან ჩატანილი ოპიუმით ვაჭრობდა. დელანოებიც და მათი ნათესავი ფრანკლინებიც ბოსტონელ ბრამინების წრეს მიეკუთვნებიან. ასტორების კლანი გერმანიის ქალაქ ვალდორფიდან არიან. ჯონ ჯეკობს ასტორი 1763-1853 წლები დიდ ტბებთან ეწეოდა საქმიანობას. მას ხელთ ეპყრა ბეწვეულით ვაჭრობა. ჰქონდა ამერიკაში ბეწვეულის პირველი ტრესტი. ბეწვეულის გარდა ჯეკობ ასტორი ჩინეთიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატანილი ოპიუმით მდიდრდებოდა. მისი ქონება დღევანდელი შეფასებით დაახლოებით 110 მილიარდი დოლარის ტოლფასია. მოგვიანებით ჯეკობ ასტორმა მანჰეტენზე შეიძინა უზარმაზარი უძრავი ქონება. ჯეკობ ასტორი სამასთა კომიტეტის წევრი და ბრიტანეთის დაზერვის აგენტი იყო. მისი შვილი ვალდორფ ასტორი სამეფო ოჯახის საერთაშორისო საქმეების ინსტიტუტის წევრი იყო. ეს ინსტიტუტი მთელ ანგლო-საქსონურ სახელმწიფო სისტემის მართვას კურირებს. მსოფლიო მართველი ელიტისთვის ნარკოტიკებით ვაჭრობას ორი ასპექტი აქვს. პირველი, დიდი ფულადი მოგება და მეორე,
დედამიწის მოსახლეობაზე კონტროლის დამყარება. ნარკოტიკზე დამოკიდებული ადამიანის მართვა ხომ ძალზედ ადვილია. მოვიყვან ერთ საინტერესო მაგალითს. ამერიკის შეერთებულ შტატებში ჰეროინით ვაჭრობა რომ გაზრდილიყო, ოსტინის კომპანიის მემკვიდრეებმა ხელისუფლებას ქვეყანაში მშრალი კანონი მიაღებინეს. სახელდახელოდ ჩამოყალიბდა ქალთა ქრისტიანული ზომიერების კავშირი, რომელმაც ალკოჰოლის მოხმარებას შავი პიარი აუგორა. ამ კავშირს მორგანები, ვარბურგები, ვანდერბილდები და ასტორები აფინანსებდნენ. თვითონ ეს ოჯახები ალკოჰოლიდან დიდ მოგებებს იღებდნენ, მაგრამ სამასთა კომიტეტის გადაწყვეტილებას უსიტყვოდ დაემორჩილნენ. ლორდ უილიამ მაქსუელ აიტკენ ბივერბუკმა კომიტეტის გადაწყვეტილება ამ ოჯახებს პირადად გააცნო. ეს ის ბივერბუკია, რომელიც 1940 წელს სამასთა კომიტეტის დავალებით ესტუმრა ფრანკლინ დელანო რუზველტს და მეორე მსოფლიო ომში ჩაბმა უბრძანა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა პიერ-ჰარბორამდე 9 თვით ადრე გრენლანდიასთან გერმანელების წყალქვეშა ნავებზე შეტევები დაიწყო. როგორც უკვე მოგახსენეთ, 1932 წლის 4 იანვარს კიონში კურტ ფონ შრიოდერის ვილაზე მოეწყო შეხვედრა. შეხვედრას ესწრებოდნენ ჰიტლერი, ფონ პაპენი, იალმარ შახტი, მონტეგიუ ნორმანი და ძმები დალასები. მოლაპარაკების შემდეგ გადაწყდა თუ რა პირობით უნდა მოსულიყო ჰიტლერი გერმანიის ხელისუფლების სათავეში. შედგა 12 წლიანი ბიზნეს გეგმა, ზუსტად 1945 წლამდე. ორიოდე წინადადება შეხვედრის ორ მონაწილეზე, მონტეგიუ ნორმანი და იალმარ შახტი. იალმარ შახტის დედა დანიელი ბარონის ქალიშვილი იყო. შახტს ფილოსოფიის დოქტორის წოდება ჰქონდა მინიჭებული. იგი ჯონ პირპორტ მორგანის ფინანსური კორპორაციის მთავარი წარმომადგენელი იყო გერმანიაში. ასევე ბანკ ინგლისის მმართველის მონტეგიუ ნორმანის ახლო მეგობარი გახლდათ. 1916-23 წლებში გერმანიის ნაციონალური ბანკის დირექტორი, ხოლო 1923-30 და 1933-39 წლებში რაიხსბანკის პრეზიდენტი. შახტი ასევე მესამე რაიხის ეკონომიკის მინისტრი და სამხედრო ეკონომიკის ფუძემდებელი იყო. 1930 წელს იალმარ შახტი დასავლეთის ელიტას იმაში არწმუნებდა, რომ ჰიტლერი ეროვნულ სახელმწიფოებს გაანადგურებდა და მთელს ევროპაში ვენეციური მატრიცის მსგავს მოდელს შექმნიდა, დაახლოებით ისეც, როგორც დღევანდელი ევროკავშირია. რასაკვირველია, ჰიტლერი და ნაცისტები ამას ბრუტალური მეთოდებით განახორციელებდნენ. შავმა არისტოკრატიამ სხვა გზა აირჩია. მესამე რაიხის განადგურების შემდეგ 50 წლის თავზე ევროკავშირი ფინანსური გზით შექმნა. ნიურნბერგის პროცესმა იალმარ შახტი დამნაშავედ არ სცნო. იგი გარდაცვალებამდე 1970 წლამდე არისტოტელე ონასისის ფლოტს ხელმძღვანელობდა. ბარონი მონტეგიუ კოლეტ ნორმანი 1871-1950 წლები. ვენეციური შავი არისტოკრატიის შთამომავალია. 1901 წელს ანგლო-ბურთა ომში მონაწილეობდა. ინგლისში კაპიტანის ჩინით დაბრუნდა. შემდეგ საბანკო საქმიანობა დაიწყო. 1920 წელს არჩეულ იქნა ინგლისის ბანკის მმართველად. ბანკის
კორპორატიული მმართველობის წესდების თანახმად, ბანკი ინგლისის მმართველს თანამდებობის დაკავება შეეძლო არა უმეტეს 2 წლისა. მონტეგიუ ნორმანი კი ბანკს 24 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა. ანუ შავი არისტოკრატიის მხრიდან ბარონი ნორმანისთვის გამონაკლისი იყო დაშვებული, რადგანაც მას, როგორც ელიტის წარმომადგენელს, მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში პოლიტიკურ-ეკონომიკური სამამულო მოვლენებში მნიშვნელოვანი როლი უნდა ეთამაშა. მსოფლიო პოლიტიკაში მონტეგიუ ნორმანს გაცილებით უფრო დიდი წონა ჰქონდა, ვიდრე ჩერჩილს, მუსოლინსა და ჰიტლერს ერთად აღებული. მონტეგიუ ნორმანის პასუხისგებლობით დიდი ბრიტანეთის იმპერია დაახლოებით 20 წლის განმავლობაში გარე სამყაროსგან, ანუ უცხოური კაპიტალისგან ჩაიკეტა. ამიტომაც ამერიკული დიდი კაპიტალი საბჭოეთში და გერმანიაში ჩაიდო. სწორედ ამერიკული კაპიტალით დაიწყო მესამე რაიხის სამხედრო ეკონომიკისა და სტალინის საბჭოეთის ტოტალური, ველური, არაადამიანური ინდუსტრიალიზაცია. გერმანიაში ამერიკულ ფულს იალმარ შახტი უწევდა კურატორობას. ნაცისტების მიერ ადამიანთა ჟლეტის იდეალური მანქანა შეიქმნა სწორედ ამერიკული ფულით, ხოლო საბჭოეთის ტერიტორიაზე დაიწყო ხალხის მიწიდან აყრა. საყოველთაო კოლექტივიზაციამ და კოლმეურნეობების ჩამოყალიბებამ გლეხები საკუთარი მიწის გარეშე დატოვა. ლუკმა პურის საშუალად ხალხი დიდი ქალაქებისკენ დაიძრა. ამერიკული ფულით მთელ საბჭოეთში ქარხანა-ფაბრიკები სოკოებივით მომრავლდა. ამას კრიმინალის არნახული ზრდაც დაემატა და გაჩნდა პატიმართა უფასო მუშახელის არნახული რაოდენობა. საბჭოეთში ტოტალურ ინდუსტრიალიზაციას ათეულობით მილიონი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. თითქმის იმავდროულად ამერიკის შეერთებულ შტატებში დიდი დეპრესია დაიწყო, რომლის ავტორებიც იყვნენ ბარუხები, როკფელერები, მორგანები, ვარბურგები, როჩილდები. დიდმა დეპრესიამ ამერიკის შეერთებული შტატების საშუალო კლასის დიდი ნაწილი იმსხვერპლა, მაგრამ ამას რასაკვირველია, ისეთი ველური ფორმა არ ჰქონდა, როგორადაც ეს საბჭოეთში და გერმანიაში მოხდა. აი, რა მოვლენები მოჰყვა მონტეგიუ ნორმანის მიერ უცხოური კაპიტალისგან დიდი ბრიტანეთის იმპერიის ჩაკეტვას. ანგლოსაქსური სამყაროს მმართველი ელიტის კიდევ ერთი თვალსაჩინო ფიგურაა უილიამ იან დე ელიოტი. ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე ელიოტი ვანდერბილდის უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ ვარბურგებისა და როჩილდების საბანკო სახლებში გაიწვიეს სამუშაოდ. მას მოგვიანებით სან-ფრანცისკოს ფედერალურ ბანკში დირექტორის თანამდებობა ეკავა. ელიოტი ჯერ სესილ როტსის მიერ ჩამოყალიბებული მრგვალი მაგიდის და შემდეგ სამასთა კომიტეტის წევრი გახდა. მისი გამოზრდილია ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივანი ჰენრი კისინჯერი. ჰენრი კისინჯერი 30-იან წლებში გერმანიიდან ემიგრირებული ებრაელია. ომის დამთავრების შემდეგ იგი გენერალ კრემერის მძღოლი იყო. ელიოტის რეკომენდაციით ჰენრი კისინჯერი Mi-6-ის დირექტორის არნოლდ ტოინბის რჩეულთა ჯგუფში გაანაწილეს. გასული საუკუნის 60-იან წლებში
ჰენრი კისინჯერი საერთაშორისო საქმეების სამეფო ინსტიტუტმა დააწინაურა და ბეჯითი მოწაფე ნოამ ხომსკის ჯგუფის წევრი გახდა. მასთან ერთად იყო მისი ჯარის მეგობარი ალექსანდრე ჰეიკი. როცა კისინჯერი სახელმწიფო უშიშროების მდივნად დაინიშნა, მისი მოადგილე გახდა ჰეიკი. სამასთა კომიტეტის დავალებით სწორედ ამ დუეტმა განახორციელა ვოტერგეიტი, რასაც 1974 წელს ურჩი პრეზიდენტის რიჩარდ ნიქსონის იმპიჩმენტი მოჰყვა. იტალიის პრემიერ-მინისტრის ალდო მოროს მკვლელობის საქმეშიც ჰენრი კისინჯერი ფიგურირებს. მოვიყვან კიდევ რამდენიმე საინტერესო მაგალითს. მას შემდეგ, რაც ირანის შაჰმა რეზა ფეხლევიმ ქვეყანაში ჰეროინის წარმოება აკრძალა, სამასთა კომიტეტმა ევროპიდან თეირანში თავიანთი პროტეჟე აიათოლა ჰომენი მიავლინეს. ჰომეინის მიერ ხელისუფლების უზურპაციის შემდეგ ირანში ოპიუმის მოყვანა და ჰეროინის წარმოება კატასტროფულად გაიზარდა. 1984 წელს ირანში 2 მილიონი ნარკომანი იყო, ხოლო ოპიუმის წარმოება 650 ტონას აღწევდა. ოპიუმის წარმოებით ირანმა ოქროს სამკუთხედის ქვეყნებსაც კი გაუწია კონკურენცია. სხვათა შორის ჰომეინი და ბორის ელცინი Mi-6-ის ქვეგანყოფილების სისში გამოყვანილი პროდუქტები არიან. გასული საუკუნის 80-იან წლებში პირველად გაცხადდა დიდ ბრიტანეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის მეორე მსოფლიო ომის წინა პერიოდში დადებული ურთიერთდახმარების ხელშეკრულების პირობები, რომლის მიხედვითაც ამერიკის შეერთებული შტატების დაზვერვას დიდი ბრიტანეთისთვის უნდა გადაეცა მოპოვებული ნებისმიერი ინფორმაცია, რომელსაც ინგლისის მხარე მოითხოვდა. ლორდი გალიფაქსი და ჩერჩილი ამ ხელშეკრულების პირობებითაც კი ტრაბახობდნენ. სწორედ ამგვარი განსაკუთრებული დამოკიდებულების გამო სპარსეთის ყურეში ამერიკის შეერთებული შტატები ინგლისური კომპანიის ბრიტიშ პეტროლიუმის ინტერესების დასაცავადაც კი იბრძოდა. თავის მხრივ ბრიტიშ პეტროლიუმს სამასთა კომიტეტი და ინგლისის სამეფო ოჯახი აკონტროლებს. 1922 წელს სამეფო ოჯახის საერთაშორისო საქმეების ინსტიტუტის დავალებით სპეციალური ბიურო შეიქმნა, რომელმაც ტვინის გამორეცხვის მეთოდის პროფილირების კუთხით დაიწყო მუშაობა. ჯგუფს ხელმძღვანელობდა მაიორი ჯონ როულინგ რიზი, რომელიც ტავისტოკის ინსტიტუტის ერთ-ერთი დამფუძნებელი იყო. ტავისტოკის ინსტიტუტი 1956 წელს ლონდონში როკფელერის ფონდის მხარდაჭერით შეიქმნა. ეს ინსტიტუტი დარეგისტრირებულია როგორც საქველმოქმედო ორგანიზაცია და დაკავშირებულია ჯგუფური ფსიქოანალიტიკური და ორგანიზებული ქცევების კვლევებით. 1957 წლიდან ტავისტოკის ინსტიტუტი მჭიდროდ თანამშრომლობს მასაჩუსეტის ტექნოლოგიური ინსტიტუტის ფსიქოლოგთა ჯგუფთან, რომელსაც კურტ ცადეკ ლევინი ხელმძღვანელობდა. ჯონ როულინგ რიზის ბიუროში 800-1000 ადამიანმა ლაბორატორიული კვლევა-დაკვირვება გაიარა.